მოგესალმებით, ეს არის მილენიალი, მე კი ნუკრი შოშიაშვილი გახლავართ. ამ პოდკასტის მთავარი შეკითხვაა, გარდაუვალია თუ არა მესამე მსოფლიო ომი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ რეი დალიოს წიგნზე, ცვალებადი მსოფლიო წესრიგი. წიგნი 2022 წელს გამოიცა, ამიტომ ძალიან ახალია. ის ძალიან რეზონანსულია და ამიტომ საჭიროა ქართულმა ადამიანმაც იცოდეს მის შესახებ. დალიოს მიხედვით სამყარო ვითარდება ეგრეთ წოდებული ციკლების მიხედვით. ეს ნიშნავს, რომ ყველაფერი მეორდება. ერთ და იგივე ეტაპს გადის ყველა, მაგრამ ყველა ახალ ციკლში სხვა გაფორმებაა, სხვა ტექნოლოგიებია, სხვა სახელმწიფოებია, სხვა ისტორიული პერსონაჟები არის, სხვა ფორმაციაა და ასე შემდეგ. რადგან კაცობრიობის ცივილიზაცია ვითარდება. არსებობს ორი წესრიგი, შინაგანი წესრიგი და მსოფლიო წესრიგი. შინაგანი წესრიგი ეს არის წესების სისტემა, რომელზეც ადამიანები ერთმანეთთან ურთიერთობენ და ცხოვრობენ ქვეყნის შიგნით. ეს არის კონსტიტუცია, კოდექსები, ფორმალური და არაფორმალური ნორმები და ასე შემდეგ. მსოფლიო წესრიგი ეს არის წესების სისტემა, რომელზეც ქვეყნები ურთიერთობენ ერთმანეთთან. საუბარია სხვადასხვა სახის ხელშეკრულებაზე, რომელსაც სახელმწიფოები დებენ ერთმანეთში. შინაგანი და მსოფლიო წესრიგი შეიძლება შეიცვალოს სხვადასხვა დროს, მაგრამ მთავარია, რომ ეს ცვლილებები ხორციელდება ომის მეშვეობით. შინაგანი ცვლილება ხდება სამოქალაქო ან რევოლუციური ომის მეშვეობით, ხოლო მსოფლიო წესრიგის ცვლილება ხდება სახელმწიფოთა შორის ომის მეშვეობით. ეს ომები შეიძლება იყოს ხანგრძლივი და სასტიკი. და შეიძლება იყოს შედარებით უსიცხო და ხანმოკლე. მაგრამ მთავარია, რომ ძველი წესრიგი ინგრევა და ახალი შენდება მხოლოდ ომის მეშვეობით. შინაგანი წესრიგის განახლება ეს არის კანონების განახლება. ეს არის თავისუფლება და თავისუფალი სასამართლო. ან პირიქით, ცენზურა და თავისუფალი სასამართლოს უარყოფა და ავტოკრატიზმისგან გადადგმული ნაბიჯი. მსოფლიო წესრიგის შემთხვევაში ეს არის ახალი ხელშეკრულებების დადება, რომლის მიხედვითაც ზოგი სახელმწიფო იქნება დამარცხებული, ხოლო ზოგი გამარჯვებული. შინაგან და მსოფლიო წესრიგშიც იქნება ახალი წესები, რომლის მიხედვითაც ყველა ჩვენგანს მოუწევს ცხოვრება. კონსტიტუციის მიღება, რევოლუცია, მონობის გაუქმება, წოდებების გაუქმება, იდეოლოგიური და პოლიტიკური სისტემის ცვლილება, კულტურული და ეკონომიკური მოდელის ცვლილებას ყოველთვის თან ახლავს ომები. შესაბამისად, დალიო საფუძვლიანად ამტკიცებს, რომ წესრიგის ცვლილება ომით ხდება. შემდეგ უკვე ის იწყებს დიდი ციკლის აღწერას, ანუ როგორ იწყება მსოფლიო წესრიგი, რომელ ფაზებს გადის და როგორ სრულდება ის. ახალი მსოფლიო წესრიგი იწყება დიდი ომის შედეგად. ომის შემდეგ ჩნდება ჰეგემონი. შემდეგ უკვე რამოდენიმე ათწლეული მშვიდობიანი დრო მოდის. ამ პერიოდში კონფლიქტები სახელმწიფოებს შორის მიმდინარეობს, მაგრამ ყველა ეს ლოკალური კონფლიქტია და მსოფლიო მასშტაბით უმნიშვნელოა. რაც თავარია, ეს ლოკალური კონფლიქტები საფრთხეს არ უქმნის მსოფლიო წესრიგს. ამ პერიოდში ადამიანები ეჩვევიან მშვიდობას და იწყებენ ფიქრს, რომ ესე გაგრძელდება უსასრულოდ. აქამდე უკვე 30 წელია, რაც მშვიდობა იყო და რატომ აგაგრძელდება ესე კიდევ 3000 წელი. ყველამ უკვე იცის თავისი ადგილი, ვის რომელი იერარქიული ადგილი უჭირავს, ვის რა შესაძლებლობები აქვს, ვინ არის მთავარი და ასე შემდეგ. ადამიანები იწყებენ აქტიურად ცეცხლის აღებას, ბიზნესების შექმნას და მოხმარებას, რადგან მათი წარმოდგენით მეტი დიდი ომი აღარ მოხდება. ამ პერიოდში როგორც წესი იზრდება საერთაშორისო ვაჭრობა, სახელმწიფოები უფრო უახლოვდებიან და ემსგავსებიან ერთმანეთს. რადგან ყველა იღებს კრედიტს, ჩნდება სამუშაო ადგილები და იწყება მოხმარება. საზოგადოებაში იწყება აღორძინება. ადამიანები უფრო მდიდრები ხდებიან, ვითარდება მეცნიერება და ტექნოლოგია. ასევე აქტიურად იზრდება ფასიანი ქაღალდების ფასი, რადგან ხალხს აქვს ფული, მათ უნდათ სიმდიდრის გაზრდა, ისინი ახორციელებენ ინვესტიციებს და მოკლედ ყველაფერი იზრდება. ეს ეხება არა მარტო ჰეგემონს, არამედ სხვებსაც. მაგრამ ჰეგემონის შემთხვევაში ეს გამოკვეთილია, რადგან მსოფლიო წესრიგი მისია და ის ამისგან ყველაზე მეტად მოგებული რჩება. მსოფლიო წესრიგი ყოველთვის იმაზე მუშაობს, ვინც იქ მთავარია, მაგრამ ეს მონეტის მხოლოდ ერთი მხარეა. რაც უფრო დიდია მოხმარება, მით უფრო იზრდება ინფლაცია. ადამიანები იწყებენ უფრო მეტი შეძენას. მეწარმეები ხედავენ ამას და ზრდიან ფასებს. ხალხი ამასაც ყიდულობს და შესაბამისად ფასები კიდევ უფრო იზრდება. ამის გარდა მდიდრები უფრო სწრაფად მდიდრდებიან, ვიდრე ღარიბები. ამიტომ ჩნდება ძლიერი უთანასწორობა, რომელიც მომავალში საკმაოდ ნოყიერ ნიადაგს ქმნის სამოქალაქო ომისთვის. ამის პარალელურად ჰეგემონს, რომელსაც უნდა რომ არსებული მდგომარეობა მუდმივად შეინარჩუნოს, უფრო და უფრო ზრდის თავდაცვის ხარჯებს. რადგან მას სჭირდება რომ გააკონტროლოს ყველა კოლონია, სახელმწიფო სატელიტები. ყველა კონფლიქტი მან უნდა გადაჭრას, რადგან ის უკვე მსოფლიო პოლიციას წარმოადგენს. მოარჯულოს ის, ვისაც მოუნდება რომ ისე იცხოვროს როგორც თვითონ უნდა და არა ისე როგორც ჰეგემონს. გააკონტროლოს რესურსები, საოჭრო გზები და ასე შემდეგ. ამისთვის საჭიროა ყველაზე ძლიერი ჯარი, სამხედრო ბაზები მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში, რეგულარული გადატრიალებები არამეგობრულ რეჟიმების და მოსყიდული მთავრობების სატელიტ სახელმწიფოებში.
ამ ყველაფერს კი სჭირდება ძალიან ბევრი ფული. შესაბამისად, ერთი მხრივ ჩვენ გვაქვს ინფლაცია, მაღალი შიდა მოხმარების გამო, ხოლო მეორე მხრივ სახელმწიფო ხარჯების კოლოსალური გაზრდა ჰეგემონიისთვის, რომელიც ასევე ინფლაციას ახდენს, რადგან ჰეგემონი იწყებს ფულის ბეჭდვას. მოთხოვნები მუდმივი ხდება, ყველაფერზე ფული უკვე აღარ ყოფნის და ამიტომ საჭიროა ფულის ბეჭვდა. ეს იწვევს ფინანსური ბუშტის ზრდას, რომელიც აუცილებლად გასკდება. ფინანსური ბუშტის კდება, ეკონომიკური კრიზისი იწყება და საზოგადოებაში წინააღმდეგობები იზრდება. იქნება ორი ძალა. ერთი საუბრობს სოციალურ უსამართლობაზე, ანუ დოვლათის ახალ გადანაწილებაზე, მეორე ძალა კი იცავს დიდ რევს. ამისგან გამოსავალი ისე ფულის ბეჭვდაა, რომ გადაარჩინოს საბანკო და საფინანსო სისტემა, გადაიხადოს სოციალური ხარჯები, რომ რევოლუცია არ მოხდეს და ასე შემდეგ. იმ დროს, როდესაც ჰეგემონი საკუთარ შინაგან პრობლემებს აგვარებს, გარეთ ჩნდება ახალი კონკურენტი. მშვიდობიანობის დროს დიდრდებოდა სხვებიც, არა მარტო ჰეგემონი. ამიტომ ამ პერიოდში ჩნდებიან ძალები, რომლებიც უკვე უპირისპირდებიან ჰეგემონს. თავიდან ოფიციალურ განცხადებების დონეზე უკმაყოფილებას გამოხატავენ არსებულით, იმუქრებიან, ხოლო მერე უკვე რეალურ ნაბიჯებსაც დგავენ. ანუ კონფლიქტებს ან ტერიტორიების დაპყრობას იწყებენ, ახალ საოჯრო გზებს ქმნიან. ეს ყველაფერი მთავრდება დიდი ომით. ამ ომის შედეგად გაჩნდება ახალი ჰეგემონი და ახალი მსოფლიო წესრიგი. ესე მთავრდება ციკლიც. რეი დალიო გამოყოფს 8 ნიშანს, რომელთაც შეგვიძლია შევაფასოთ ყველა სახელმწიფო სიძლიერე. ესაა განათლების სისტემა, ტექნოლოგიები, პროდუქტების კონკურენტუნარიარობა, ეკონომიკური ზრდის ტემპი, წილი მსოფლიო ვაჭრობაში, სამხედრო-სამრეწველო კომპლექსი, ფინანსური ცენტრები და ნაციონალური ვალუტა, როგორც სხვა ქვეყნებისთვის სარეზერვო ვალუტა. როგორც წესი, ყველა ეს ნიშანი ერთმანეთზე გამომდინარეობს. თუ კი ჩნდება კარგი მასობრივი განათლება, ის კონვერტირდება ტექნოლოგიებში. ტექნოლოგია არის ახალი საშუალება აწარმოო უკეთესი და უფრო მეტი პროდუქტი. შესაბამისად, პროდუქტი ხდება კონკურენტუნარიანი და მათი გაყიდვა უფრო მარტივი ხდება. რაც უფრო მეტს ყიდი, მით უფრო დიდი ეკონომიკური ზრდაა და შესაბამისად უფრო მეტია მსოფლიო ვაჭრობაში შენი ქვეყნის წილი. იმისთვის, რომ სტაბილურად ივაჭრო, მსოფლიო დონეზე საჭიროა ძლიერი ჯარი, რომელიცაც გააკონტროლებს საოჯრო გზებს და რეგიონებს. თუ ეს გამოდის, სიმდიდრე უფრო მეტი იქნება. შესაბამისად, იქნება ძლიერი ფინანსური ინსტიტუტები, ბანკები, ბირჟები და კაპიტალის ბაზრები. თქვენ ყიდით თქვენივე პროდუქციას ყველგან, რა თქმა უნდა, თქვენივე ვალუტაში. თქვენ უკვე გყავთ ძლიერი ჯარი, ძლიერი ფინანსური ინსტიტუტები და სხვა ქვეყნების თვალში თქვენ ძალიან სადოდ გამოიყურებით. და ამიტომ თქვენ ეროვნული ვალუტაში დაიწყებენ ვაჭრობას და მის შენახვას. შესაბამისად, თქვენი ეროვნული ვალუტა ხდება სარეზერვო ვალუტა სხვებისთვისაც. ეხლა მოდი გადავიდეთ ემპირიულ მტკიცებულებებზე. ბოლო 400 წელი მსოფლიო სწორედ ესეთი ციკლებით ვითარდება. 1591 წელს ნიდერლანდები აცხადებენ დამოუკიდებლობას. მე-16-მე-17 საუკუნე ეს არის ნიდერლანდების ოქროს ხანა. ლივინგუგი, სპინოზა, რემბრანდტი, ჰალსი, მიკროსკოპი, მსოფლიო ტალღის თეორია, ახალი რუკები და გემები, ნავიგაცია, გეოგრაფიული აღმოჩენები და კიდევ ბევრი რამე სწორედ ნიდერლანდებში ჩნდება. პირველი ბირჟა და კომპანია თანამედროვე გაგებით სწორედ ნიდერლანდებში ყალიბდება. ამსტერდამი სოფლიო ფინანსურ ცენტრად ყალიბდება. ნიდერლანდების ოსტ-ინდოეთის კომპანია იყო პირველი ტრანსნაციონალური კომპანია. ნიდერლანდური არმია ყველაზე მოდერნიზებული და ძლიერი იყო. ამას დავუმატოთ მრავალი კოლონია. ამის შემდეგ იყო 4 ომი ინგლისთან. ნიდერლანდებს სულ უფრო მეტი ფული ჭირდებოდათ, რომ გაეკონტროლებინა კოლონიები და საოჯრო გზები. მას უჩნდება სულ უფრო მეტი ვალი, რომელსაც ის ვეღარ იხდის. ის იწყებს ფულის დაბეჭდას და საკუთარ ვალუტას აუფასურებს. ამის შემდეგ გამარჯვებული ხდება ინგლისი. ამის პარალელურად ინგლისში იწყება სამრეწველო რევოლუცია. მე-18-მე-19 საუკუნე ეს არის ინგლისის ოქროს ხანა. წარმოების განვითარება, შრომის ძალების კოლოსალური ზრდა, უთვალავი ტექნოლოგიური გამოგონება. ინგლისი იყო მსოფლიო სახელოსნო და იმპერია, სადაც მზე არ ჩადიოდა. ფარადეი, მაქვილი, დარვინი, ტომსონი, დიკენსი, ბაირონი, სპინოზა სია უსასრულოა. ლონდონი ხდება სამყარო ფინანსური ცენტრი. ბრიტანული არმია ყველაზე ძლიერია. ამის შემდეგ ორი მსოფლიო ომი, რომელიც სერიოზულად ურტყავს ინგლისურ ფინანსებს და ციკლი ზუსტად ისევე მეორდება, როგორც წინასე. მეორე მსოფლიო ომიდან გამარჯვებული გამოდის ამერიკის შეერთებული შტატები. 1944 წელს ხელი ეწერება ბრეტონ-ვუდსის სისტემას, რომლის შედეგადაც დოლარი იქცევა მსოფლიოს სარეზერვო ვალუტად. ამერიკა იწყებს ყოველთვის კრედიტების გაცემას, საზღვაო საოჯრო გზების კონტროლს, ყველგან სამხედრო ბაზებს ხსნის. იწყება მეცნიერებისა და კულტურის არნახული განვითარება. ამერიკული კულტურა ხდება დომინანტური. აქტიურად ვითარდება საერთაშორისო ვაჭრობა. საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ საყოველთაო ეიფორია იწყება. ყველა ფიქრობს, რომ ესე გაგრძელდება მუდმივად. ამერიკული ჯარი ყველაზე ძლიერია მსოფლიოში.
ეხლა ჩვენ ვიმყოფებით იმ პერიოდში, როდესაც უკვე გასკდა რამოდენიმე ფინანსური ბუშტი. ამერიკა აქტიურად ბეჭდავს დოლარს, რათა საკუთარი ხარჯები გაესტუმროს. ამერიკის ვალი ისტორიულ რეკორდს აღწევს. ხელფასები აღარ იზრდება, უთანასწორობა კი უფრო და უფრო იზრდება, ხოლო კონკურენტებმაც თავი ამოწიეს ბრიქსის სახით, რომლებიც სულ უფრო არღვევენ ძველ მსოფლიო წესრიგს. ომშია გახვეული რამოდენიმე რეგიონი. ინტელექტუალები და პოლიტიკოსები სულ უფრო ხშირად საუბრობენ, რომ კაცობრიობა მესამე მსოფლიო ომის წინაშე დგას. ჩვენ უკვე ვხედავთ სავაჭრო ომებს ჩინეთთან. იქნება თუ არა სამხედრო დაპირისპირება, რეი დალიოს მიაჩნია, რომ ეს გარდაუვალი პროცესია. მოკლედ გაეცანეთ წიგნს და დაინახეთ დიდი სურათი, იმისთვის რომ გაიგოთ რა ხდება მსოფლიოში.